მოგესალმებით, დღეს შაბათია და ჩვენ ვიწყებთ ჯანმრთელობის ფორმულას. დღეს გადაცემაში ნახავთ რუბრიკა ლევანი და ბავშვები. ეთერშია ჯანმრთელობის ფორმულა. სულ ექიმებს, რატომ დააგვთ ესეთი თეთრი ხალათები? საყლაპავიდან უცხოსხეულის ამოღება ენდოსკოპიური მეთოდით. აი ეს არის უცხოსხეული, რომელიც ამოვიღეთ საყლაპავიდან, ასეთი რამ ძალიან იშვიათად ხდება. მედ-Quiz სტუმრად ზურა ჯაფარიძე. აი ეს თამაში უკვე მომწონს. როგორ უნდა შეერჩიოთ ფეხსაცმელი, რომ ჯანმრთელობისთვის სახიფათო არ იყოს? ეს არის ძალიან სახიფათო ტერმინისთვის. ხო, ცოტა შემეშინდა. ღვიძლის ონკოლოგიური დაავადებები და მკურნალობის გზები. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ბიოპსია და შემდგომ კანქვეშა დესტრუქცია. ნაწილი არის ღვიძლის ქსოვილი, ხოლო ნაწილი არის პათოლოგიური ქსოვილი. ვიწყებთ რუბრიკით ლევანი და ბავშვები, რაც ნიშნავს იმას, რომ დღეს გვაქვს ბავშვების დღე. და ლევანი მათ შეკითხვებს უპასუხებს. თუ შევძელი, მეც მოგეხმარებ. ჩვენ თან როგორც ხედავთ, ბავშვები არიან სტუმრად: თომა, კატო, იდა, ალექსანდრა და ნიკოლოზი. ხوار შემეშალა რამე? არა. მაგარი. როგორ ხართ ბავშვებო? კარგად. თქვენ? ჩვენც კარგად და კიდე უფრო კარგად ვართ ესეთი მაგარი სტუმრები რო ყავს და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. ბავშვებს ყველა მოვლენის მიზეზი და ამის ახსნა აინტერესებთ ხოლმე. ბავშვები ძალიან დაკვირვებულები არიან და ისეთ რაღაცებს ამჩნევენ, რასაც ჩვენ შეიძლება არასდროს მივაქციოთ ყურადღება და შესაბამისად უშვებთ ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო კითხვა. ეს კითხვები ხშირად უფროსებს აშინებთ ხოლმე, იმიტომ რომ ხშირად არ არიან ხოლმე ზათ იმისთვის, რომ ბავშვს უპასუხონ რაღაც კონკრეტულ დასმულ შეკითხვაზე და ჩამჭრელი შეკითხვების ეშინიათ ხოლმე, მაგრამ აქ ერთი ძალიან მარტივი წესი არსებობს, თუ რამე არიცით, ბავშვს ხელწრფელობა უფრო აინტერესებს, ვიდრე თქვენი რაღაცა ჭკვიანური პასუხი. ამიტომ თუ არიცით, უბრალოდ უთხარეთ ხუთფელად, რომ არიცით და ერთად მოძებნეთ პასუხი შეკითხვაზე. დღეს მე იმედი მაქვს, რომ თქვენ შეკითხვებზე პასუხი გვექნება მედადათოს. რა გაინტერესებთ, აბა გითხარეთ, რა ჩამჭრელი შეკითხვები გაქვთ? ეგ მოდეთ, როდესაც მანქანით მივყავარ, სულ გულისრევის შეგრძნება მეწყება და სულ თავბრუს ხვევა მეწყება და ეს ბრალია ხომ ვერ მეტყვით? მე მგონი გეტყვით. აბა, ოგის. რა საინტერესო შეკითხვაა, სხვათა შორის, ბევრმა უფროსმაც კი არცის ეს რატო ხდება ხოლმე. პირველ რიგში მინდა დაგამშვიდო და გითხრა, რომ ეგ ნორმალური ამბავია და ეგ აღნიშნავს, რომ შენ ავათხარ, ან რაღაცა განსაკუთრებული ხდება შენ თავში. შეიძლება ღებინებას კი ქონდეს გული აგერიოს და არაფერი ამაში საშიში არ არის. საქმე ის არის, რომ ადამიანის ხეულს აქვს ესეთი უნარი და შესაძლებლობა, რომ ბალანსი შეინარჩუნოს, რო არ წავიქცეთ, ჩვენი სხეული დავაფიქსიროთ რა პოზიციაშია და ამაში გვეხმარება ეგრეთ წოდებული ვესტიბულური აპარატი. აი მაგალითად მარტივად რო აგიხსნათ, თვალები რო დახუჭო, შეგიძლია მიხვდე ამ დროს დგახარ, ზიხარ, წევხარ თუ თავდაყირახარ. ხო შეგიძლია გამოიცნო ისე, რომ თვალები სულ არ გაახილო. აი ზუსტად ამაში გვეხმარება ჩვენი ვესტიბულური აპარატი, რომელიც მოთავსებულია ჩვენი ყურის შიგნით, ძალიან სიღრმეში, თითქმის თავის ტვინთან. ასე რომ თუ ვინმეს გონია, რომ ყურები მარტო იმისთვის არის, რაღაცები გავიგონოთ, მარტო მაგისთვის არ არის, ბალანსის შენარჩუნებაშიც გვეხმარება. მაშინ როდესაც ჩვენ მანქანაში ვცხედავთ, ჩვენ მოძრაობთ, ხო? უბრალოდ შენ მანქანის ავარძალზე ზიხარ და არ ინძრევი უბრალოდ, თორე სინამდვილეში შენ გადაადგილდები. მანქანა მოუხვევს აქეთ იქით, ავა სიმაღლეზე დაეშვება, შეიძლება ურმოშიც კი ჩავარდე განსაკუთრებით თუ საქართველოს გზებზე დადიხარ, ხო? ამ დროს ჩვენ მოძრაობას ვაგრძელებთ, მაგრამ თითქოს ჩვენ უძრავად ვართ. შეიძლება ტელეფონში იყო ჩამძრალი, წიგს კითხულობდე, ან უბრალოდ მანქანაში რაღაცას უყურებდე, თამაშობდე და გზას არ უყურებდე. ამ დროს ჩვენი ორგანიზმი იბნევა. ამიტომ ხდება რაღაცა უცნაურობა ჩვენს თავს, ამიტომ გვიჩდება გულისრევის შექმნა და შეიძლება ღებინებას კი ქონდეს. იხვდი? დიახ. ესე იგი, რა ქვია მაგაპარას ჩვენ გვეხმარება ბალანსის შენარჩუნებაში? ვესტიბულური აპარატი. კოჩა. კოჩა, მაგარი გოგო ხარ. მე მგონი ერთ შეკითხვას გავეცით პასუხი. კიდევ ის გაქვს შეკითხვა, რომ თითებს რომ მოტკაცუნა ბებია მეუბნება, მარილები გაგიჩდებაო. და გაინტერესებს მათ ლეგრია თუ არა? აი ესე ხშირად ატკაცუნებ ხოლმე თითებს? კი. და ჯერ მარილები რამ ლაში არ გიგზნე არაფერი? არა. არც გტკივა? არა. ლევან, ვიპასუხე უფრო, მე მგონი ბებიას უნდა უპასუხოთ ვიდრე კატოს და რას გვეტყვი? მოდი ჯერ კატოს უთხრათ, რომ ბებიას ჯობია დაუჯეროს ხოლმე, იმიტომ რომ ბებიები კარგჩევებს გვაძლევენ ძალიან ზოგადად. მაგრამ მარილები თითების ტკაცუნის გამო ნამდვილად არ გაგიჩდება. რატო ისმის ცი ესეთ ტკაცუნი? ჩვენ თითებზე გვაქვს ბევრი სახსარე. აი ხედავ, რამდენად გზე იხრება ჩვენი თითები. სახსრები ქვია იმ ადგილებს, სადაც ძვლები ერთმანეთს უერთდება, ასე რომ ვთქვა. სახსარში არის ყველგან სითხე. სპეციალური სითხე არის იმისთვის, რომ ჩვენმა სახსრებმა კარგად ისრიალოს და ძვლები ერთმანეთს რო გაეხახუნება არ გვეთკინოს. ამ სითხეში არის ხოლმე პატარა ჰაერის ბუშტუკებიც.
ისე რომ ჩვენ თუ თითებს აი ესეთ მოძრაობას გავაკეთებთ, ჩვენ როაკეთებ ხოლმე და ბებოს გულს რო უხეთკავ ხოლმე, ხო? ბუშტები გასკდება და სწორედ ბუშტის გახეთქვის ხმა არის ის, რასაც ჩვენ ვეძახით თითების კაცუნს, ასე რომ ამას მარილებთან არავითარი კავშირი არ აქვს. არც საფათო არ არის, მაგრამ მაინც და მაინც კარგი ჩვევა არ არის, ასე რომ მაგას თუ გადაეჩვევი, კარგი იქნება. კარგი? კარგი. ესე იგი, მარილების ბრალი არ ყოფილა და ყოფილა ბუშტუკების გახეთქვის ბრალი. შემდეგი შეკითხვა ვის გაქვთ აბა? იცით, ამინტერესებს. მე ჭადლაკს თამაშობ. და წავიგებ მიხარია და ბედნიერი ვარ და წავაგებ მოწყენილი ვარ და პირი ვარ. ცემლები თვითონ მომდის. ესე იგი, წინ ხომ წაგება რომ ცემლები მომდის? და გაინტერესებს რატო მოგდის? ლაშია ხომე ცემლები? გემო გაუსინჯე? იცი რა, პირველ რიგში მინდა გითხრა რომ ჭადრაკის გამო ტირილი ნამდვილად არ ღირს. ჭადრაკი სპორტია და ეგრე ხდება ხან მოიგებ, ხან წააგებ. თუ ბევრს ივარჯიშებ, დარწმუნებული ვარ რომ ბევრად უფრო ხშირად მოიგებ, ვიდრე წააგებ. ცრემლებს რაც შეეხება, ცრემლი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა ჩვენი თვალისთვის. ცრემლი მუდმივად წარმოიქმნება ჩვენ საცრემლე ჯირკვლებში და ის ატენიანებს ჩვენ თვალს. ეს გვიცავს იმის გამო თვალები არ გამოგვიშრეს. იმიტომ რომ თვალის გამოშრობა მიწის ხოლმე მე ქავილი, წვის შეგრძნება და ბაქტერიებისგანაც იცავს ცნემლი ჩვენს თვალს, რომ აი ქარში რო გახვალ მაგალითად გარე, შეიძლება ბაქტერიები ჩაგვივალოს თვალში და მე შეიძლება გამოიწვიოს ანთება, მე ქავილი, წვა და ასე შემდეგ. ასე რომ ცნემლი გვეხმარება იმაში, რომ ჩვენი თვალი იყოს დაცული. ტირილის დროს რაც შეეხება ცნემლის გამოყოფას, როგორც გითხარი, საცრემლე ჯირკვლები არსებობს ჩვენს ორგანიზმში, რომელიც ძლიერი ემოციის დროს, ძლიერი განცდების დროს გამოყოფს ცრემს ჭარბი რაოდენობით. და სხვათა შორის არა მარტო სევდიანი ამბების დროს ხდება, ხომ პირიქით შეიძლება როდესაც ძალიან გვიხარია და როდესაც ძალიან გაგვიხარდა რაღაცა და ძალიან ვამაყობთ რაღაცით, შეიძლება ამ დროსაც წამოგვივიდეს ცრემლები. ალბათ მოხვედრიათ პირში როდესმე ცრემლები და იგრძნობთ, რომ საკმაოდ მლაშია. ეს იმიტომ ხდება, რომ ცრემლი შეიცავს ელექტროლიტებს, ანუ ის სითხეები, რომელსაც ადამიანის ორგანიზმი შეიცავს. ელექტროლიტებს შეიცავს დიდი რაოდენობით. ელექტროლიტები კი და დაახლოებით რო წარმოიდგინოთ მარილია. ამიტომ აქვს ესეთი გემო. ამომწურავი იყო ლევონის პასუხი, თუ კიდევ გაქვს რაიმე? დამატებითი კითხვა. ამოწოდები. ძალიან დიდი მადლობა. აბა შემდეგი შეკითხვა ვის აქვს ბავშვებო? იცით, დედას რო სამიყავარ ექიმთან და ნემს მიკეთებენ ხოლმე ექიმები. მეშინია და აი შიში რა არის? მაგარი შეკითხვა. ისე ნემსის მეც მეშინია და რა არის შიში? ეხა გითხარი ჩქარა. პირველ რიგში მინდა გითხრა რომ ნემსის გაკეთების მეც მეშინია. და კიდევ ბევრი რაღაცის მეშინია და შიში არ არის სირცხვილი. ასე რომ ვინმე თუ გეუბნება რომ ბიჭი ხარ და კაცი ხარ და ნუგეშინიაო, ეგრე არ არის, ყველას ეშინია რაღაცის. მე მაგალითად სიმაღლის მეშინია და კიდევ ბევრი რაღაცის. შიში ისეთი რამ არის, რამაც გამოიწვია ის, რომ ადამიანები გადარჩნენ ზოგადად. აბა წარმოიდგინე ადამიანს, რომ შიშის გრძნობა არ ქონოდა. რამდენი ადამიანი ჩავარდებოდა ცეცხლში, რამდენი ადამიანი გადავარდებოდა სიმაღლიდან, რამდენი ადამიანი მხეცებს ჩაუვარდებოდა პირში, მასთან რო არ გვეშინოდეს, ხო? ამიტომ შიში არის აბსოლუტურად ნორმალური განცდა, რომელიც იცავს ადამიანს სხვადასხვა საფრთხისგან. როდესაც შენ ნემსის გეშინია, გასაგებია რომ შენ ტკივილის გეშინია, არ გინდა რომ რაღაცა გიჩხვლიტონ, ჩაგარჭონ და გეტკინება, ხო? ეს ნორმალური შიშია, მაგრამ ვინაიდან შენ ძალიან გონიერი ადამიანი ხარ და იცი, რომ ეს ნემსი და ეს ტკენა იმიტომ კეთდება, რომ შენ ავად აღარ გახდე მე ან მოგარჩინო, ხო? ამიტომ მიყვები ხოლმე მშობლებს ნემსის გასაკეთებლად, ხო ეგრეა? დიახ. ასე რომ შემოკარგებ, შიში აბსოლუტურად ნორმალური რამ არის, ყველა ადამიანს რაღაცის ეშინია და აუცილებლად უნდა ეშინოდეს კიდეც. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ჩვენი სიცოცხლე ძალიან სერიოზულ საფრთხეში ჩავაგდოთ. მე მგონი ერთი შეკითხვა დაგვრჩა და ეს საინტერესო შეკითხვა აქვს თომას. გისმენთ? აბა თომა. მე როცა ვერავ ჰელიუმის ბუშტებს, ანუ რა, რაცა ისეთი ხმა გამომდის. რაცა ის. როგორი სასაცილო ხმა გამოგდის? აჰა. ჰელიუმს როცა შეისუნთქავ ხოლმე შემთხვევით? ხო. და გაინტერესებს ეს რატო ხდება? და კიდევ ერთი კითხვა. ისა სულ ექიმებს რატომ დააგვთ ესეთი თეთრი ხალათები? რა? ისინი არიან ანგელოზები? ექიმები ანგელოზები ნამდვილად არ არიან, ანგელოზები ხართ თქვენ, მაგრამ ზოგიერთი ექიმი იმისთვის არის, რომ თქვენ როცა ავად გახდებით, დაგეხმაროთ. თეთრი ხალათის ჩაცმას რაც შეეხება, ამას ძალიან ძველი ისტორია აქვს და უკავშირდება იმას, რომ ექიმი უნდა იყოს ძალიან სუფთა მოწესრიგებული. აი, აქედან მოდის ეს ტრადიცია, რომ ექიმს უნდა ეცოს თეთრი ხალათი. თუმცა მინდა გითხრა, რომ მე თეთრი ხალათი სამსახურში თითქმის არასდროს არ მაცვია ხოლმე. და არც ანგელოზი არავარ ნამდვილად.
რა შეეხება შენს პირველ შეკითხვას, ჰელი უნდა დაკავშირებით, მაგაზე ბევრად უფრო მარტივად გიპასუხებ. ესე იგი, ადამიანებს გერებს როგორ გამოსცემს, ხო? აი ამ ადგილზე ადამიანს აი შეიძლება ხელი მოიკიდო და ნახო ესეთი მყარი ორგანო იწინჯება, რომელსაც ჰქვია ხმების გამომცემი ყუთი. ხორხი, რომელსაც არის განთავსებული სახმო იოგები. როდესაც ჩვენ ამოვისუნთქავთ და ვლაპარაკობთ, ჰაერი, ჩვენს მიერ ამოსუნთქული ჰაერი გაივლის ამ სახმო იოგებს შორის, სახმო იოგები შეირხევა და ეს რხევა წარმოქმნის ბგერას. ანუ ის რაც გვესმის ჩვენ წარმოიქმნება იმის გამო, რომ სახმო იოგები ირხევა. აი დინამიკი შეგიმჩნევია, როცა მუსიკა ხმა მაღალზე როცა არის ხოლმე ჩართული გინახავს, რომ ესე ვიბრირებს, ხო? ზანზარებს ესე. ან გიტარისტი მიგინახავს, რომ ჩამოკრავენ და როგორ ზანზარებს ხოლმე ესე, ხო? ვიბრირებს. ისიც იმითო წარმოქმნის ზუსტად ბერას, რომ როდესაც აი ეს სახმო იოგები შეირხევა, ის შეარხევს ჰაერს და შეერხეული ჰაერისგან წარმოიქმნება ბგერა. ნორმალურ მდგომარეობაში ჩვენ სუნთქავთ ჰაერით, ხო? ჰაერი შედარებით უფრო მძიმეა ვიდრე ჰელიუმი. ჰელიუმი ერთ-ერთი ყველაზე მსუბუქი აირია განსხვავებით ჰაერისგან. ამიტომ, როდესაც ჰელიუმს ჩავისუნთქავ და ის შეარხევს ჩვენ სახმო იოგებს, შესაბამისად რხევის სიხშირე სხვა არის, უფრო მაგრად შეირხევა და შესაბამისად უფრო მაღალი და წკრიალა ხმა წარმოიქმნება. გაიგე ახლა რაც გითხარ? კი. მეტი არა, ჩემტერი მაგას მესამე კურსის რეზიდენტებს ვერ უხსნი ხო? გინაფცადოთ ჰელიუმით ლაპარაკი? კი. მომეხმარები? მოიცადე, ავარჩიოთ ერთი კარგი ბუშტი. ონ ჩემი დახმარება დამჭირდება. აი ეს მე მგონი კარგია. აბა მოიცადე. აი ესე მოკიდე აქედან. მიდი აბა ჩაისუნთქე. აბა გამარჯობა. კიდე თქვი რა? გამარჯობა. მეცადო. მე მგონი ძალიან სასაცილო ვიქნები ხა მე. მომეხმარე დამჭირე აბა. გამარჯობათ. ეთერშია ჯანმრთელობის ფორმულა. გავა ისე. კარგი პასუხები იყო. მოგეწონათ? ბავშვებო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში, ესე გაგვილამაზეთ სტუდია და ძალიან საინტერესო შეკითხვები დაგვისვით. დიდი მადლობა და კიდევ გელოდებით შემდეგ გადაცემებში. მოხვალ კიდევ, მოგეწონათ აქ. კი. ჯანმრთელობის ფორმულას გადამღები ჯგუფი ლევანის ოპერაციას დაესწრო. ორი წლის ბიჭს საყლაპავის მილში მეტალის უცხო სხეული ორი კვირის განმავლობაში ჰქონდა გაჭედილი, რაც ძალიან იშვიათი შემთხვევაა. მოდით ვნახოთ სიუჟეტი. ჩემი პაციენტი არის ორი წლის ბიჭუნა, რომელმაც, როგორც ჯობლები ამბობენ, საკმაოდ დიდი ხნის წინ, ანუ დაახლოებით ორი კვირის წინ გადაყლაპა მონეტა. პაციენტი უკვე აყვანილია საოპერაციო ბლოკში და ჩვენ შეგვიძლია რომ დავისრათ. ეხლა ვემზადებით ჩვენ უკვე ენდოსკოპიისთვის. პაციენტი არის ანესთეზიის ქვეშ, ძინავს. გვაქვს სპეციალური ინსტრუმენტები, საექსტრაქციო მაშა მომზადებული, რომელთაც ხდება უცხო სხეულის ამოღება ამ შემთხვევაში საყლაპავიდან. დავიწყოთ, სწორად დამიდეთ თავი. საყლაპავში უცხო სხეული იყო ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ამიტომ ნაჭდევი აქვს გაკეთებული და შეიძლება საყლაპავის დაზიანებასთანაც ჰქონდეს საქმე. გაშალე ჯონი. გაშალე? გაშლია. არ არის გაშლილი? არ არის გაშლილი. გაშალე. აი ხა გაშლი მოკიდე. აი ეს არის უცხო სხეული, რომელიც ამოვიღეთ საყლაპავიდან. როგორც ხედავთ, ზედ არის უამრავი ნადებები, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ფანტაზმული უცხო სხეული, ასეთი რამ ძალიან იშვიათად ხდება. ამ ბავშვს ჰქონდა დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში საყლაპავში გაჩხერილი ეს მონეტა და მშობლებმა არ იცოდნენ, რომ გადაცდენილი ჰქონდა და სანამ გამოვლინდა უკვე ისეთი კლინიკური ნიშნები, რომ მიაქციეს ყურადღება და მიიყვანეს ექიმთან, მანამდე არც იცოდნენ, რომ ეს გადაცდენილი ჰქონდა და მხოლოდ ხევაცაკვეც იღებდა ბავშვი, ჰქონდა ხშირი ღებინება და ვერ ხვდებოდნენ, რისი ბრალი იყო. ასეთ დროს ძალიან დიდია რისკი იმისი, რომ საყლაპავი დაზიანდეს, იმიტომ რომ ხანგრძლივი ზეწოლის გამო საყლაპავზე ჩდება ნაწოლი, ნაჭდევი და შეიძლება საყლაპავის მთლიანობა დაირღვეს. ეხლა ვნახულობ იმ დაზიანებულ უბანს. ხომ არ მოხდა საყლაპავის დაზიანება, ამის კონტროლი გჭირდება. ამ ბავშვს გაუმართლა, რომ ისე მოგვახერხეთ ამ უცხო სხეულის ამოღება, რომ საყლაპავის მთლიანობა არ დაირღვა. საყლაპავი გადარჩენილია.
ცოტა წარმოუდგენელი ამბავია ჩემთვის, ორი კვირის განმავლობაში საყლაპავის პირველ შევიწროებასთან მოთავსებული მონეტა, ხო? ორი კვირა საყლაპავში უცხო სხეული თან ამხელა ზომის, ასეთი ზომის და თან მეტალის ძალიან ხშირად იწვევს ხოლმე საყლაპავის მექანიკურ დაზიანებას. შეიძლება იმ მომენტში არც ჩანდეს ეს დაზიანება, მაგრამ როდესაც უკვე აპარატით ამოიღებ ამ უცხო სხეულს, იმის გამო რომ ჩაჭედილია და მოჭერილია კედლები ამ უცხო სხეულზე, შეიძლება ამოღების დროს დაზიანდეს, მაგრამ საყლაპავი გადარჩა, ბავშვი თავს კარგად გრძნობს, ეს ძალიან გვიხარია. პატარას ჯანმრთელობას უსურვებთ, რა თქმა უნდა, ლევან, შენ დიდი მადლობა ამ შემთხვევის წარმატებით მართვისთვის და იმედი არც მოგვიანებითი გართულებები არ ემუქრება პატარას. იმედია. ჯანმრთელობის ფორმულა შემდეგი მედ-Quiz-ით ბრუნდება. ლევან, რა არის დღევანდელი Quiz-ის თემა? დღევანდელი Quiz-ის თემა არის ანატომია, ადამიანის შინაკანი ორგანოები და მათი ფუნქციები. მაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენთან ერთად შეუძლია ითამაშოს მედ-Quiz-ი და ძალიან ბევრი საინტერესო რამ გაიგოს ადამიანის ორგანიზმის შესახებ. დღევანდელი მედ-Quiz-ის სტუმარია პოლიტიკოსი ზურა გირჩი ჯაფარიძე. ზურა, მოგესალმებით. ალბათ. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. მადლობა, მოწვევით. აბზანდით. მე გადავინაცვლებ ექსპერტის სავარძელში. ჩემი დახმარების იმედი შეგიძლია გქონდეს. ვა, ე კარგი. ამიტომ აგიხსნი წესებს. არის რამდენიმე შეკითხვა. ყველა შეკითხვას თუ გასცემ სწორ პასუხს, გადმოგეცემა საჩუქარი GPS-ისგან და ექსპერტის წოდება ჩემგან. შენი განათლების შესახებ საზოგადოების ცნობილია. შესაბამისად იქნება ეს ანატომიური თავისებურებები და სამედიცინო უნივერსიტეტისგან დარჩენილ ცოდნასაც გამოვცდით ჩვენ ახლა შენსას და ამ ყველაფერში გაქვს ერთი დახმარება, ექსპერტის დახმარება, ანუ ჩემი დახმარება და როგორც კი ჩათვალო საჭიროდ მომმართი არ მოგერიდოს. ოკეი. მე არ ვიცოდი წინა ცხოვრებაში ექიმი თუ იყავ. 22 წელი შეხება არ მქონა, 99-ში დავამთავრე, 7 წელი ვისწავლე და პროცესად მანამდე შევეშ, მაგრამ საბოლოო ჯამში დავამთავრე. და როდის მიხვდი რომ მედიცინას უნდა შეეშვა და პოლიტიკაში წახვიდე? სადღაც პოლიტიკა გვიან იყო. მესამე კურსზე სადღაც მიხვდი რომ ჩემი საქმე არ იყო, მაგრამ მაინც დავამთავრე. ყოველ შემთხვევაში ანატომია მედიცინამ და რა შეიძინა პოლიტიკა. ანატომია გავლილი მაქვს, მაგრამ ხო. ანატომიას რო ისწავლი და ის პერიოდი მონდომებული სწავლობდა პირველი კურსი. სადღაც კარგად მაგ დავამთავრებული. ეს თერაპიაში, ქირურგიაში 5-ები და მეგონი მე ანგინეკოლოგიაში 4-ი. კარგად დავამთავრე. ცუდად არ დავამთავრებ. მაგას ეხლავე შევამოწმებ. მარა ხო, რა მახსოვს არ ვიცი. მე ვარ მკაცრი გამომცდელი. ოკეი. დათოს აქვს ხომ მცდელობა რომ უკარნახოს მედ-Quiz-ის დროს სტუმრებს, მაგრამ მე ამას მკაცრად აღვკვეთავ, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ არსებობს დათოს დახმარება და თუ უნდა რომ დაგეხმაროთ, შეგვიძლია დაგეხმაროთ ოღონდ ფორმატში. ანატომიაზე, ხო Quiz-ი? ანატომიაზე და შინაგან ორგანოებზე და მათ ფუნქციებზე. არა ვეცდებ. აქვს ცნობ რა რაღაცებს, ის თირკმელია ეს ფილტვები. აჰა. რაღაც აგზაზე დავდგით უკვე. კაი, მოდი დავიწყოთ ნახოთ პირველი შეკითხვა. რომელი წინადადება შეესაბამება სიმართლეს? ადამიანის ჩონჩხს ყოველ 12 წელიწადში შეუძლია განახლება. ადამიანები ტვინის მხოლოდ 10% იყენებენ. ადამიანს მხოლოდ 5 შეგრძნება აქვს და კუზიანს სამარე გაასწორებს. აა მესამეა. მხოლოდ 5 შეგრძნება აქვს ადამიანს? ხო, დანარჩენ სამთაშეთებით ეკოლაზე ის მომეჩვენა. ადამიანები რო თავის ტვინის მხოლოდ 10% იყენებენ, ეგ სმენია, მაგრამ ამჯერა იცნობთ ეგეთ ადამიანებს? აა. ეხლა ახალ სივრცეებში ხდება ხომ და ნახეთ იმ ესეც. ეს რო იყენებს პროცენტულად? უფრო ნაკლებსაც რო იყენებს. ნაკლები კი ბატონო. და ყოფნით. და ყოფნით. ნუ ხო რა, ყოველდღიურობაში ყოფნით. სმენიაზე თუა საქმე, მაშინ კუზიან სამარე გაასწორებსო, რო გსმენია ისეთი უნდა და რატო არ შეიძლება სწორი პასუხი იყოს? მაგას ფიქრობდი მე. ორთ ანატომიასთან არ იყო კავშირში. ნუ იდეაში ანატომიასთან კავშირში პირველია ყოველას მეტად. რო ადამიანის ჩონჩხი განახლდება 12 წელიწადში ერთხელ დაახლოებით? დავაფიქსიროთ? დავაფიქსირებ. აი, ვაფიქსირებ და ეს რა თქმა უნდა სწორი პასუხია. ადამიანის ჩონჩხი განახლდება, ძვალსაც ისევე როგორც მთელ ჩვენს ორგანიზმს აქვს უჯრედული აგებულება, ამ უჯრედების სიცოცხლის ხანგრძლივობა შეზღუდულია, არ არის იმდენი, რომ ერთი და იგივე უჯრედებით დავიბადოთ და მოუკვდეთ, ასე ვთქვათ, და პერიოდულად ძველი უჯრედები კვდება და ჩანაცვლდება ის ახალი უჯრედებით და აი დაახლოებით 12 წელი ჭირდება ამ პროცესს, რომ ჩვენი ჩონჩხი თითქმის მთლიანად შეიცვალოს ახალი უჯრედებით. კაი, შემდეგ შეკითხვაზე გადავიდეთ. ნერვული სისტემა შედგება ამ სამი ნაწილისგან: თავის ტვინი, გული, ზურგის ტვინი, ენა, მამულის არწმუნოება, თავის ტვინი, ზურგის ტვინი, ნერვები, ნაღველი, დარდი და ჭირვარამი. ნუ ეს მარტივი კითხვა. ეს სამი. თავის ტვინი, ზურგის ტვინი და ნერვები.
ეს კითხვა იმდენად მარტივია, რომ აქ მე მგონი არც ღირს დამაბნეველი შეკითხების დასმა და ასე შემდეგ, ეს რა თქმა უნდა სწორი პასუხია. ადამიანის ნერვული სისტემა სწორედ ამ სამი ნაწილისგან შედგება. არსებობს ცენტრალური და პერიფერიული ნერვული სისტემა, როგორც ვიცით, ცენტრალური ნერვული სისტემა თავისა და ზურგის ტვინი წარმოადგენს, რომელიც აკონტროლებს მთელს ჩვენს დანარჩენ ორგანიზმს. ეს მე მგონი მარტივი შეკითხვა იყო და აი იმედია ცოტა გართულდება, რომ ცოტა ინტრიგა შეიძინოს ჩვენმა ქვიზმა. მოდი ნახოთ შემდეგი შეკითხვა. რამდენი ნაწილისგან შედგება გული? 6 საკნისგან, 5 საკნისგან, 4 საკნისგან და გული განუყოფელია. ეს მარტივია. 4. ადამიანის გული, რა თქმა უნდა, 4 საკნისგან შედგება. ეს სწორი პასუხია. ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს მულაჟის საშუალებით ვანახოთ, როგორ გამოიყურება ადამიანის გული. ეს იშლება. აი, რომელიც შეგვიძლია გავხსნათ და ვაჩვენოთ მაყურებელს, როგორ გამოიყურება დაახლოებით შიგნიდან. აი ეს თავი, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ორგანო ჩვენს ორგანიზმში. გული პრინციპში იყოფა გულის მარჯვენა და მარცხენა ნაწილებად და თითოეული მათგანი იყოფა წინანგულებად და პარკუჭებად. მარჯვენა გული შედარებით პატარა ზომაში და ის უზრუნველყოფს სისხლის მცირე წრის მომარაგებას სისხლით. ანუ მე მოყვები და თუ მახსოვს. მარცხენა პარკუჭი რომ მოუჭერ სისხლი ადის აორტაში და მიდის სისხლის მოქცევის დიწრეში, რომელიც ჩამოდის მარჯვენა წინაგულში და ჩადის შემდეგ მარცხენა პარკუჭში, რომელიც რომ მოუჭერს უშვებს პატარაში და უშვებს ფილტვებში. ფილტვებში ჟანგვადით იჭრება და მოდის და ჩადის მარცხენა წინაგულში, საიდანაც ჩადის მარცხენა პარკუჭში, რომელიც რომ მოუჭერს ისევ უშვებს დიწრეში. ეგ აგდენი მახსოვს. ექსპერტი მოგვიწევია გადაცემაში. ექსპერტის დახმარება ნამდვილად არ დაჭირდება. გული მახსოვს. ნამდვილად სწორად. აღველზე ვიჭედებ. ნამდვილად ძალიან სწორად ახსენით. მოგეხმარებით. სისხლის მიმოქცევის წრები, თუმცა აქვე მინდა გითხრათ, რომ ამბობენ, რომ სისხლის მიმოქცევის მესამე წრეც არსებობს, რომელსაც კორონარული სისხლის მიმოქცევის წრე ქვია. ეს არის ის სიზარღვები, რომლებიც თავად გულს კვებენ სიზარღვი. თუმცა პრინციპში მაინც სისხლის მიმოქცევის დიდ წრეს მიეკუთვნება ანატომიური. დიდი წრიდან იღებს კორონარულები. შუნტირება და სტენტირება სადაც ჭირდება თქო. დიახ, დიახ, ზუსტად ეგ ამბებია. მოკლედ, სისხლის მიმოქცევის წრეებზეც გავიგეთ, გული რო განუყოფელი არ არის, ეგეც დავადგინეთ და გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. რომელი ორგანოს ფუნქციაა სისხლის გაფილტვა? გული, ფილტვი, კუდუსუნი, თირკმელი. კუდუსუნი რომელი ორგანოა, მე თვითონაც არ ვიცი. დავრჩეთ სამი სავარაუდო პასუხის ამარა. გული, ფილტვი, თირკმელი. თირკმელი. კამათი არ გამოდის პრაქტიკულად ამ კაცთან და მხოლოდ ლევან თუ აგვიხსნი თირკმელს ეგ არის დარჩენილი. მე მგონი ამასაც თვითონ ზურა ახსნის, როგორ ხდება ეს ყველაფერი. და გახსოვს წიგნებს როგორ ეწერა ხოლმე ლობიოს მარცვლის ფორმის. ლობიოს მარცვლის. ლობიოს მარცვლის ფორმის ეს თიგმეზე და ჯირკვალია. და კიდე რაღაცებს ეწერა ხოლმე მუხუდოს მარცვლის ოდენა წარმოა. ეს მუხუდო კაცი შულს ნანახი არ ქონა და ხო. რაღაცები ვიცოდით რომ მუხუდოს მარცვლის თვითონ სახელები აღარ მახსოვს, მაგრამ ნუ ის არის რომ ვენა, უბრალოდ ვენა და არტერია არის ეს ორი, ანუ სისხლი შედის და გამოდის, თირკმელში ფილტრება და ეს არის უკვე შარდსაწვეთის დასაწყისი, ანუ გადადის ამაში, აქედან მიდის შარდსაწვეთში, სადაც შარდის ბუშში იყრის მერე თავს და იქიდან უკვე შარდსადინარით გამოდის კარეთ რა. ანუ მაგდენი შემილა და ამებს რა ქვია, აღარ მახსოვს, რაღაც სპეციფიკური სახელი ქვია. ის ფუნქციული ერთეული არის გლომერულა, სადაც ეს ყველაფერი ხდება. თუ პარლამენტში საქმეები კარგად არ წავიდა, თანაც ამპანად კპატიჟებს აქვე სტუდიაში. ანატომია პრინციპში ძალიან კარგად ახსნა ზურამ. თირკმლის არტერია შედის სისხლის საკმაოდ მაღალი ნაკადით სხვადასხვა თირკმელში, რომელსაც მიკროსკოპული აგებულება ისეთი აქვს, როგორც ღრუბელი რო წარმოვიდგინოთ, ხო? და ეს მაღალი წნევით შესული სისხლი გაიფილტრება გლომერულებში და იმ ნივთიერებებს, რომელიც ადამიანის ორგანიზმს აღარ ჭირდება, ზედმეტ სითხეს და მასში არსებულ სხვადასხვა ნივთიერებებს გამოყოფს უკვე შარდის სახით, აი ეს არის თირკმლის მენჯი, სადაც დაგროვდება შარდი და წვეწვეთათ ის ჩადის შარდის ბუშტი, საიდანაც უკვე ხდება ევაკუაცია. გარდა ამისა, თირკმელს რა თქმა უნდა კიდევ ბევრი ფუნქცია აქვს, მაგალითად ერთ-ერთი არტერიული წნევის კონტროლი და ასე შემდეგ. დროა გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. იმედი მაქვს, რომ გართულდება საქმე, თორე ძალიან მარტივად მივდივართ. რომელია მთავარი ნეიროენდოკრინული ორგანო? პანკრეასი, თირკმელზე და ჯირკვალი, სიბრძნისკმილი, ჰიპოთალამუსი. თავარი ნეიროენდოკრინული ორგანო. აი ეს თამაში უკვე მომწონს. თავარი რადგან არის ჰიპოთალამუსი. რატომ? ის საბოლოო ჯამში იქიდან კონტროლდება სხვა რაღაცებზე, სხვა რაღაცები მოახდენენ თუ არა რამე ჰორმონების სეკრეციას თუ არიზამენ თუ რაღაცა, საბოლოო ჯამში ჰიპოთალამუსიდან იმართება, ესე ვთქვათ, ეგ ამბავი. ამიტომ რადგან თავარი წერია, ალბათ ეგ არის. რთულმა ტერმინოლოგიამაც ვერ დააბნია. ასე შენი ვერ გავიგე, წეგან ერთი წუთის უკან წამყვანათება ტიჟებოდი, ხა ჩაჭრა გინდა. არა, მაინც ჰიპოთალამუსზე მეგონა რომ მაინც რაღაცა. მოჭედავდი ხო? ან ჰიპოთალამუს თუ ვერ გადალახავ და აღარ გინდა ხო თანაც ამყვანა? არა. სწორი პასუხია და მე მგონი
გადაცემასთან უკვე ახლოს არის, რომ დავსვათ ზურა წამყვანა ჰიპოთალამუსი, რა თქმა უნდა სწორი პასუხია. ჰიპოთალამუსი ტვინის ბევრ სხვა რეგიონს უკავშირდება და მისი გავლით ენდოკრინულ სისტემას მიეწოდება როგორც ინტელექტუალური და ფუნქციური სიგნალები, ისე გარეგანი სიგნალები, ფიზიკური და ემოციური სტრესორების ჩათვლით. აკონტროლებს ისეთ რთულ ფუნქციებს, როგორიც არის მაგალითად კვება, ტემპერატურის რეგულირება და სქესობრივი ქცევა. ენდოკრინული სისტემა კი ამ სიგნალების მთელ სხეულზე ზემოქმედებას უზრუნველყოფს. მოკლედ, ამისთანა დიდი მნიშვნელობის წერტილი თავის ტვინში, რა თქმა უნდა, იყოს ყველაზე დაცულ ადგილზე მოთავსებული. შემიძლია მოვხსნა ეს ნახევარსფეროს ლაშას და დაახლოებით ვაჩვენო ჩვენს მაყურებელს სად არის. ლაშა ქვია ჩვენ მულაში მიხვდებოდ. ლაშას მკერდი აქვს ცოტა უცნაური. ხან ლაშაა და ხან გლაშაა. ჩვენს მაყურებელს რო ვაჩვენო დაახლოებით, აი ამ სივრცეშია ჰიპოთალამუსი მოთავსებული ორ ნახევარსფეროს შორის და როგორც დასაწყისში ვთქვი, ტვინის ძალიან ბევრ ნაწილს უკავშირდება. თქვენს ლაშა ორსაც ეხსნება ნახევარსფერო და აბა ზურას შევახედოთ, თუ ახსოვს დაახლოებით სად არის ჰიპოთალამუსი. აი ეს არის. დიახ. აი ეს სუ პატარა. ზომაში პატარა, მაგრამ ესეთი პატარა სტრუქტურაა და აკონტროლებს მთელს ორგანიზმს. აი ესეთი მნიშვნელოვანი რამ არის ჰიპოთალამუსი. ჩვენი გადაცემის პარტნიორია აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტი, რომელმაც ეს მულაჟები მოგვაწოდა და ამისთვის მათ დიდი მადლობა. მოდი გადავიდეთ ბოლო შეკითხვაზე, იმედია ახლა მაინც გახდება ექსპერტის დახმარება საჭირო და ტყუილა არ ვზივარ ამ ბლოკში. სად იწყება საჭმლის მონელება? კუჭი, წვრილი ნაწლავები, პირიზგრუ, თეფშზევე? თუ კარგი დაგაჭანგალი გქონდა იმ შემთხვევაში. საჭმელს გააჩნია, შეიძლება თეფშზევე დაიწყო. აა, ო ესეც იოლია, პირიზგრუში. აა, პირიზგრუში არის ტუტე არე და შესაბამისად კბილებით ღეჭვის დროს იქ ხდება დამუშავება. პირველ რიგში ტუტე იმაში გადადის და მერე ყლაპავ და მერე ჩადის კუჩი, სადაც ჯავი არე ხდება. ხო, ეგეთ რაღაც მახსოვს. თლად ისეც არ დამიწყებია ყველაფერი. არასწორი სტუმარი მოვიყვანეთ ქვიზისთვის. დაგვანგრია, დაგვიშალა მთელი ქვიზი. ჩემ ექსპერტობასაც წყალი შეუყენა, აგე რო უყურებთ. შეინახე ეგ შენი დახმარება, მაგრამ ხო, სხვა დროისთვის გამომადგენ. რა თქმა უნდა, ესე სწორი პასუხია. საჭმლის მონელება იწყება პირიზღრუდან. პირიზღრუში პირველ რიგში ხდება ნერწყვით საჭმლის ულუფის დასველება და ღეჭვის საშუალებით ხდება მისი ერთ გუნდად შექმნა, რომელსაც ჩვენ ლუკმას ვეძახით ხოლმე, მაგრამ ნერწყვი გარდა იმისა, რომ ასველებს და კრავს, ასე ვთქვათ, როგორც გუნდას, გარდა ამისა, პირიზღრუში არსებული სეკრეტი შეიცავს ფერმენტებსაც. ფერმენტები ბიოლოგიურად ის აქტიური ნივთიერებებია, რომლებიც მონაწილეობენ საჭმლის მონელებაში, ასე რომ გარკვეული პროდუქტები ჯერ კიდევ პირიზღრუში იწყებენ დაშლას. მაგალითად, ნახშირწყლები. ყლაპის შემდეგ ლუკმა გაივლის საყლაპავს, მოხდება კუჩი, სადაც ხდება მისი როგორც მექანიკური დამუშავება, იმიტომ რომ კუჩი ვიცით, რომ კუნთოვანი ორგანოა, იკუმშება კარგად და რა თქმა უნდა, აქ შეერევა ის კუჩის წვენი, მე შეხდება საკვები მასის გადასვლა უკვე 12 გოჯა ნაწლავიდან წვრილ ნაწლავებში. მოდი ბოლომდე უჩავყვებით და სანამ სწორ ნაწლავამდე მივსულოთ, დავასრულოთ ჩვენი ქვიზი, მიულოცოთ ზურას გამარჯვება და დავაჯილდოთ პრიზით. GPC-ის საჩუქარი გადმოგეცემა, GPC გისურვებს კარგად ყოფნას. ბრენდი, რომელიც ორიენტირებულია ხარისხზე. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით და ესე მაღალ პროფესიულ დონეზე შეასრულე მთელი ქვიზი. ძალიან დიდი მადლობა, ზურა. მახსოვდა სიმართლე გითხრა, მაგრამ რაღაცები აღვიდგინე. ჩვენი შემოთავაზება ძალაში რჩება, თუმცა იმ შემთხვევაში თუ პოლიტიკაში აღარ იქნები, გეუბნებით ჯანმრთელობის ფორმულას. თანაწამყვანი სამპროვაში, ოკეი. იცოდით, რომ ფეხსაცმელი განსაზღვრავს იმას, თუ როგორ დავდივართ, ვდგავართ და ვზივართ. არასწორი ფეხსაცმლის ტარებამ კი შეიძლება ცუდად იმოქმედოს ხერხემალზე, ზურგზე, თეძოზე და სხეულის სტაბილურობაზე. არაფერს ისე არ შეუძლია ჩაგაშხაპოს დღე, როგორც არაკომფორტულმა ფეხსაცმელმა. ნამდვილად გეთანხმები. დღეს ვისაუბრებთ ფეხსაცმელზე და მოგცემთ რჩევებს იმის შესახებ, თუ როგორ უნდა იზრუნოთ თქვენი ტერფის ჯანმრთელობაზე. ჩვენი სტუმრები კი იქნებიან მსახიობები ანა ტყებუჩავა და ნინო გაჩეჩილაძე. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ მოხვედით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით. გამარჯობა. ჩვენი სტუმრები. სალამი. საინტერესო თემაზე. როგორ ხართ, როგორ გოგოებო? 64-ში მოხვდით, კიდე ცოტა მაღლები დაგეწყოთ და ეს 64-ს ნიშნავს? ფეხსაცმელი არის, ეს არის ზედმეტი. აი კი. ნამდვილად. ვურ ფეხსაცმელებს ამნიჭებთ უპირატესობას? საერთოდ სამსახურიდან გამომდინარე, აი რა, როცა რაღაცა დრესკოდი გაქვს, ალბათ ძალიან რთულია, მაგრამ სწორედ ამიტომ მოგიწვიეთ თქვენ ამ თემაზე სასაუბროთ, იმიტომ რომ ისეთი პროფესია გაქვთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია როგორ გამოიყურები და თან ძალიან დიდ დროს ფეხზე ატარებთ დღის განმავლობაში. ამიტომ კომფორტი და ვიზუალი ერთმანეთს რაღაცნაირად უნდა შეუხამოთ და შეუთავსოთ.
მე გამიმართლა რომ შემიძლია იქაც დაბლები მეცვას. ეს დიასახლის თამაშობს და გინდა დაბალკოსნიებიაც შეიძლება მე პირიქით. ხო. მე ძალიან ბევრი წყვილი მაქვს აი ესეთი ეგრეთ წოდებული ბალეტკები, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და მაქვს თითქმის ყველანაირი ფერი, მაგრამ მე ხა ბრტყელტერფიანი ვარ და არ შეიძლება ჩემთვის. 3-4 სანტიმეტრი იდეალური არის, როგორც ვიცი რა, ესე ყოველდღიური ხმარებისთვის. მაგრამ მე დღეს მოვედი ქუსლებით გაიარე თუ შეიძლება. აი. ეს 3-4-ის შემთხვევაში. ეს არის 3-4-ის ალტერნატივა, როდესაც მიდიხარ სტუმრად ტელევიზიაში, ან როდესაც გაქვს გადაღება და თამაშობ კატო კირვალიძეს. აი, შემჩნეული ხარ მაღალ ქუსლიანი ფეხსაცმელს. კი, შემჩნეული ვარ, იმიტომ რომ მოხმარებაში ასე. ჩემი პერსონაჟი თითქმის სულ 99% მოძრაობს მაღალ ქუსლიანი ფეხსაცმლით, იმიტომ რომ ეს მისი სტილია. მაღალ ქუსლიანი ფეხსაცმლის მოხმარებას თავისი პლუსები აქვს, მინუსები აქვს, მაგრამ რაც მთავარია, ცოდნა სჭირდება, ხო, რომ? კი, თავისთავად. რაი ტრავმული დაზიანებით არ დამთავრდეს მაღალ ქუსლიანი მოძრაობა. აი ასეთი მაღალ ქუსლიანი ფეხსაცმლის ტარების შემთხვევაში ჩვენი ტერფი არის დახრილი, ხო? ამიტომ ის წონის გადანაწილება, რომელიც ტერფს ესასურველია, რომ თანაბრად მოხდეს და ფიზიოლოგიურ პოზასთან ახლოს იყოს, ხო? მთლიანად ირღვევა, ანუ გამოდის, რომ ფეხის წვერებზე დგახარ და მთელი ეს დატვირთვა მოდის ტერფის წინა ნაწილზე, ძირითადად თითებზე, რაც უფრო მაღალია ქუსლი, უფრო მაღალი პროცენტით არის დახრილი ტერფი და თითები უფრო მეტად იჭლიტება ფეხსაცმელში. განსაკუთრებით თუ აი ესეთი წაწვეტებული ფორმა აქვს. არასწორი ფეხსაცმლის ტარებამ და არასწორმა სიარულმა აქედან გამომდინარე შეიძლება ძალიან ბევრი ორთოპედიული პრობლემა გამოიწვიოს. თვითონ ტერფი შეიძლება საკმაოდ დაზიანდეს, თითების შემთხვევაში შეიძლება კონდეს წყლულები, ქრონიკული გაღიზიანების კერები და ასე შემდეგ, ბუნიონი იცით ყველამ ხო, ტერფის დეფორმაცია და ასე შემდეგ. საქმე ის არის, რომ ადამიანის სხეული არ არის მოწყობილი იმისთვის, ჩვენ ძუძუმწოვრები ვართ, მოგეხსენება და ძუძუმწოვრები დადიან 4-ზე, ხო? ადამიანის ჩონჩხი არ არის მორგებული იმ რეალობასთან, როგორც ჩვენ ცხოვრობთ. ორფეხზე სიარული ნიშნავს იმას, რომ ჩვენს უკანა კიდურები, რომელიც იყვნენ ქვემო კიდურებზე, დატვირთვა არის იმაზე მეტი, ვიდრე უნდა იყოს და ეს ვერტიკალური დატვირთვა ჩვენს ხერხემალს აწვება და ეს დაწოლა თუ არ არის სწორი და თუ სწორად არ არის გადანაწილებული და ეს ამორტიზაცია და ასე შემდეგ სწორად არ არის, არამარტო ტერფის პრობლემა ხდება, ეს არამედ შეიძლება მთელი სხეულის პრობლემას გახდეს. მე პირადად ბალეტკების ხმარების დროს ბევრად უფრო მტკენია ფეხი, ვიდრე მაღალქუსლიანი ფეხსაცმლის ტარების დროს. და თუ აგვიხსნის, რატომ ხდება ეს? აბა რატომ? ეს დაბალძირიანი ფეხსაცმელი, ბალერინას ფეხსაცმელი, საიდანაც მისი ეგრეთ წოდებული სახელი ბალეტკა მოდის, რა თქმა უნდა, არ არის ის იდეალური ნორმა ფეხსაცმლის, რაც ყოველდღიურ მოხმარებაში უნდა ატაროთ. ტერფის თაღი მოშვებულ მდგომარეობაშია, მას არაფერი არ იცავს, არანაირი დამჭერი არ აქვს. ეს შედეგად იწვევს მუხლების, თეძოების და ზურგის პრობლემებს. ასევე მნიშვნელოვან პრობლემებს უქმნის სისხლის მიმოქცევას ქვემო კიდურებში. ოჰო. ვენურ სარქველებთან პირდაპირ კონფლიქტში მოდის ესეთი ფეხსაცმლის რეგულარული ტარება. ხა ცოტა შემეშინდა. ტერფის ანატომიიდან გამომდინარე, შედგება ძალიან ბევრი ერთმანეთთან დაკავშირებული პატარა ძვლისგან, რომელიც ერთმანეთსგან სახსრებით და იოგებით არის დაკავშირებული და აი ანატომიას ასე ამბობდა, და თუ რო თაღი თუ მოშვებულია და გადაბრწყელებულია, ასე ვთქვათ, და ის შედგას გაშლილი და არანაირი საყდენი ქვემოდან არ აქვს, რომ ის ანატომიურ ფორმას იმეორებდეს. ამ შემთხვევაში ეს სახსროვანი აპარატი ძალიან იჭიმება და მან შეიძლება გამოიწვიოს ტკივილი. ზუსტად ეგრე მტკივა ხოლმე მეც. თუმცა არსებობს ერთი ხერხი, რომ ესეთი ბალეტკების ტარება შედარებით უსაფრთხო და კომფორტული გავხადოთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ ექიმის მიერ დანიშნული სპეციალურად თქვენი ფეხისთვის დამზადებული სუპინატორიანი ჩასაფერი. ჩვენს მაგიდაზე ასევე არის ეგრეთ წოდებული შლოპანცები, თუ რა ქვია ქართულად, მე ამას არ ვიცი. ჩვენი პროდიუსერი მკარნახობს, რომ ფაფუჭები ქვია ქართულად. ფაფუჭები? ხო. მაჭკატები, ფაფუჭები. იმას რა ქვია? ჰალსტუც. ლინჯი და წინამო. და ეს ეგრეთ წოდებული შლოპანციც ხო იგივენაირად სახიფათოა ფეხისთვის, როგორც ბალეტკა? იგივენაირად არა. ეს არის ძალიან სახიფათო ტერფისთვის და ძალიან ტრავმული. ხო, იმიტომ რომ მთელი საფხული მაგით მოძრაობთ ფაქტიურად, პლაჟზე როცა ვართ. პლაჟზე სახლში ტერფი არ არის ამ დროს დაზიანებისგან დაცული. ნაკაწრები, უცხოსხეულის შერჭობა და სხვა მსგავსი მექანიკური დაზიანებები მოსალოდნელია 100%-ში. ასეთი ფეხსაცმელი არ აფიქსირებს ტერფის თაღს სწორ მდგომარეობაში და შეიძლება მუხლების, თეძოების და ზურგის არეში დისკომფორტი შეგვიქმნას. აბა რა ვქნა, საფულში რა ვატაროთ? მაღალია რისკი
მიიღო ტრავმული დაზიანება. სხვაზე ვატარებო, ეს რამდენჯერ მოწყვეტია და საქცევას გადარჩენილ ხარ? ძალიან ბევრჯერ. აი თუ რა ვქნათ, ლევან შემოგთავაზე გამოსავალი. როცა პლაჟზე ვარ თან აუსთან ვარ, რა გასაგებია რომ სხვა ფეხსაცმელს ვერ ჩავიცმოთ, მაგრამ აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ რეგულარულად არ უნდა ვატაროთ ასეთი ფეხსაცმელი, იმიტომ რომ თუ მუდმივად ესეთი ფეხსაცმელი გვაწვია, ამან შეიძლება გამოიწვიოს ის დაზიანებები, რომელიც დათომ თქვა, გარდა ამისა, დაუცველია ტერფი და შეიძლება უცხო სხეული შეგვერჭოს და ასე შემდეგ, თვითონ აი ეს თითის გასაყრელი ადგილი თუ ბევრს დავდივართ ასეთი ფეხსაცმელს თითებს შორის სივრცეს აღიზიანებს და შეიძლება საკმაოდ ტკივნეულის იყოს ეს და ამიტომ გვაქვს სხვანაირი ტიპის ეგრეთ წოდებული შლოპანცი, რომელსაც აქვს შედარებით უფრო მაღალი ქუსლი, არის უფრო კომფორტული ზონრები, მისი არის შედარებით უფრო ფართე და ამიტომ ნაკლებად აღიზიანებს ფეხს და აი ნახეთ როგორი ის არის ჩაღრმავება აქვს, აიდანაც ქუსლი უფრო ნაკლებია შანსი იმისი, რომ დაცურდეს და გადმოვიდეს ფეხსაცმლის ძირიდან და მივიღოთ დაზიანება. აქ ვერაფერი შეგერჭობა, პატარა ქუსლიც აქვს და ასე რომ გაცილებით უფრო კომფორტულია. მე მგონი ეს ბევრად უფრო ლამაზი ვარიანტია. ესეც შვენიერია. მეც ხა ამ ორ შორის ალბათ ამას არ ვჩერდი. კი, კი, ძალიან კარგი. მე მგონი აი ყველაფერი. მადლობა, რაზობა. აუ, ისინი და ციურისთან გვაქვს შენიზომები. მარჯვენა ფეხსაცმელი პირველად მაჩუქებს ხოლმე. არცენასაც ეხლა ვეგაჩუქებ, რა პრობლემაა? ეხლა კონკიათ რო არ დავტოვოთ, ორივე აჩუქე ჩქარა. რამდენი წყვილი ფეხსაცმელი გაქვს გამოტყდი? აუ, არ ვიცი, ვერ დავითვლი. სხვადასხვაგვარად ვიფიქრე, რომ ხარ მკითხავენ თქო და რაღაცა დათვლა დავიწყე. ვიცი მე რამდენი მა. მაგრამ მაღლები ცოტა და დაბლები უფრო მეტი, მაგრამ საშუალო ქუსზე უფრო მეტი რა. ვერ ვიტყვი რამდენს, თორე ჩემ ქონი აღარ ვიქნის. მარტო ქალებს არა გაქვთ ამდენი ფეხსაცმელი, მეც ბევრი ფეხსაცმელი მქონდა სახლში, მე განსაკუთრებით აი ესეთი სპორტული ფეხსაცმელი, ბოტასებს რო ეძახით ხოლმე, ასეთი სპორტული ფეხსაცმელი მიყვარს ძალიან, სხვას ვერ ვიცვამ და ამიტომ იძულებული ვარ ასეთები ჩავიცვა და სულ დამცინოდნენ ხოლმე ჩემი მეგობრები, რომ ფეხსაცმელების კოლექცია გაქვს სახლშიო და ასე შემდეგ და მართლა ნუ ცოტა არ იყო მართლა ამ ფეხსაცმელების რაოდენობა, მაგრამ ჩემი შვილი გაიზარდა, ფეხიც გაეზარდა და იმდღეს კარადა გამოვაყე და ორი კინკილა ბოტასი დამრჩა. აჰა, მიითვისა შვილმა. კიდე სხვა რაღაცაა, კი. ასე რომ დავრჩი ჩემი კოლექციის გარეშე. გათხოვებთ. იმ დღეს დავითვალე და მქონდა 86. სეკი ჯერ ყველაფერი. ყველაფერი წინ გაქვს. 86 წელი მაქვს და ვფიქრობ რომ ცოტა არის და მინდა რომ კიდე 100-მდე მაინც უნდა გავზარდო ეს კოლექცია. სხვა შორის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული შეცდომა არის არასწორი ზომის ფეხსაცმლის ტარება. ხშირად დუშვებთ თუ არა ამ შეცდომას? არა. ყოველთვის იმ ზომას ყიდულობ, რომელიც ზუსტად მაქვს მორგებული. უბრალოდ რაც შეეხება აი ბოტასის ტიპის ფეხსაცმელს, ვცდილობ რომ ნახევარი ზომი დიდი ვიყიდო, იმიტომ რომ ნუ ბოტაში ხა წინდაც უნდა ჩაიცვა, მით უმეტეს ზამთარი თუ აი სქელი წინდის ჩაცმა გვიწევს და ხო, თბილად რო ქონდეს ფეხი და ამიტომ სასურველი რომ ნახევარი ზომი დიდი იყოს, რომ ფეხმა თავისუფლად იმოძრავით, გაჭედილი რო არ იყოს ფეხი. ანა შენ დაგიშვია ესეთი კომპრომისი? კი, კი, აი მახსოვს რამდენიმეჯერ რომ მიყიდია და ესეთ ვიმშვიდებ ხოლმე თავს რა არავშავს. საჭემდე მივალ და მაინც საჭესთან ზივა და არ დავიღლები თქო, მაგრამ რო ყოფილა მომენტები რომ ცოტა გამისეინია, აი თავბედი მიწყევლა, იმიტომ რომ მართლა აი ფეხსაცმელი არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის რომ ადამიანს ხასიათი არ გაგიფუჭდეს. არასწორი ზომის ფეხსაცმლის ტარება არის ძალიან ცუდი. იწევს მაზოლებს, წყლულებს, ბუნიონს, კანის მექანიკურ დაზიანებას, ჭრილობებს, ნახეთქებს და ერთ-ერთი დიდი მზაკერა ხდება ინფექციის განვითარებისთვის. ჩამონათვალი კიდევ უფრო დიდია, უბრალოდ არ მინდა რომ ძალიან შეგაშინოთ და მგონი საკმაოდ საშიში რამეები ვთქვი ახლა მე და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი და მძიმე შეიძლება იყოს სახსრების ისეთი დაზიანება, რომელიც სახსრების ქრონიკულ მუდმივ ანთებამდე შეიძლება მივიდეს, აი ართრიტს რო ეძახიან ხო გაგიგიათ? ეს შეიძლება არასწორი ზომის ფეხსაცმლის მოხმარებამ გამოიწვიოს და დაგვიტოვოს მთელი ცხოვრების ქრონიკულ პრობლემათაც კი. გარვიცოდე. ერთი კითხვა შეიძლება. ძალიან ესეთი გავრცელებული შემთხვევაა, რომ ბავშვებს განსაკუთრებით უყვართ დიდებსაც, მაგრამ ბავშვებს უფრო სახლში უყვართ ფეხშიშველი სიარული. თუნდაც წინდებით, მაგრამ ნუ აი ესე დატანტალებენ ხოლმე სახლში. ჩემი დიშვილის ფეხშიშველი დარბის სახლში და მაინტერესებს რამდენად უსაფრთხოა სახლში ფეხსაცმლის გარეშე სიარული. ფეხსაცმლის გარეშე სიარული სახლში ბავშვისთვის არის აბსოლუტურად უსაფრთხო. და მეცაც გეტყვით პირიქით უფრო სასარგებლოა. მართლა? დიახ. ის სიარულს უფრო კარგად ისწავლის ამ შემთხვევაში და მისი ჩონჩხის განვითარებისთვის და იმისთვის ყრდნობის მომენტი უკეთესად შეიგრძნოს, უკეთესია რომ ფეხშიშველმა იაროს სახლში. ესე იგი არ დაუშალოთ შემთხვევაში. ბავშვებს არ დაუშალოთ ფეხშიშველა სიარული. რომ შევაჯამოთ, ჩვენ არ ვართ წინააღმდეგი იმისი, რომ ვიღაცას ან მაღალქუსლიანი, ან
წურილცხვირიანი ფეხსაცმელი ეცვას ან ბალეტკები და ასე შემდეგ სხვადასხვა ფეხსაცმელი, მაგრამ რეკომენდაცია ასეთია, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ ერთი ტიპის ფეხსაცმელზე. ანუ მთელი დღის განმავლობაში და მუდმივად ვთქვათ, ყოველდღიურად სამსახურში და ასე შემდეგ არ გვეცვას ერთი ტიპის ფეხსაცმელი, თუნდაც მაღალქუსლიანი ან საერთოდ უქუსლო ეგრეთ წოდებული ბალეტკა. ამ შემთხვევაში შეგვიძლია შევანაცვლოთ ერთმანეთს, როდესაც არის ისეთი სიტუაცია, როდესაც გვინდა რომ განსაკუთრებულად გამოვიყურებოდეთ ისეთ ტანსაცმელის ჩაცმაკ ჭირდება, რომელსაც უხდება და მოითხოვს მაღალქუსლიან ფეხსაცმელს ამ პირიქით, უქუსლო ფეხსაცმელს რა თქმა უნდა ასე დროს უნდა ჩავისოთ, მაგრამ ამას რეგულარული ხასიათი არ უნდა ქონდეს. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმრები. წარმატებას გისურვებთ. ბევრ ფეხსაცმელებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ჯანმრთელობას კიდე პირველ რიგში. მადლობა, მადლობა ესეთ საინტერესო და საჭირო ინფორმაციისთვის. ყოველწლიურად ღვიძლის კიბო სულ უფრო გავრცელებული ჯანმრთელობის პრობლემაა. მიუხედავად იმისა, რომ ეს საკმაოდ სერიოზული დაავადებაა, თანამედროვე დიაგნოსტიკის და სწორი მკურნალობის შემთხვევაში შესაძლებელია მისი სრულიად დაძლევა. ჩვენთან სტუმრად არის თბილისის ცენტრალური საავადმყოფოს ინტერვენციული რადიოლოგიის სამსახურის ხელმძღვანელი, ასოცირებული პროფესორი ნიკოლოზ ონაშვილი. ბატონო ნიკოლოზ, მოგესალმებით. მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენ სტუდიაში. მოგესალმებით. დაბრძანდით ბატონო ნიკოლოზ. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ძალიან საინტერესო თემაზე ვაპირებთ საუბარს. ბატონო ნიკოლოზ, პირველ რიგში ვთქვათ, რა არის ღვიძლის ონკოლოგიური დაავადებები, რა სიმპტომები აქვს, როგორი სტატისტიკაა და ვინ უნდა მივიდეს ექიმთან აი ამ დაავადებაზე ეჭვით? ღვიძლის ონკოლოგიური დაავადებები ზოგადად ძალიან გავრცელებულ პრობლემას წარმოადგენს და ამ პრობლემას აღმავებს ის ფაქტიც, რომ ხუთწლიანი გადარჩენადობა პაციენტების ამ შემთხვევაში არის 10%-ზე ნაკლები სამწუხაროდ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ დიაგნოსტირებიდან 5 წლის განმავლობაში პაციენტთა მხოლოდ 10% არის ცოცხალი. რაც შეეხება რისკ ფაქტორებს, ნუ რისკ ფაქტორებიდან ალბათ გამოვყოფთით ღვიძლის დიფუზურ და დაავადებებს, როგორიც არის ჰეპატიტი, ღვიძლის ციროზი, ასევე სიმსუქნე და თამბაქოსა და ალკოჰოლის ჭარბი მოხმარება. Но შესაბამისად იმ პაციენტებმა, რომლებსაც გააჩნიათ ეს რისკ ფაქტორები, რა თქმა უნდა, პერიოდული ვიზიტები უნდა განახორციელონ ექიმებთან იმისათვის, რომ არ მოხდეს ღვიძლის სიმსივნის განვითარება. რას ნიშნავს რადიოლოგიური მეთოდი და რა როლი აქვს ამას ღვიძლის სიმსივნეების დიაგნოსტირებაში? რადიოლოგია ზოგადად ეს არის მედიცინის დარგი, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა სახის გამოსხივების გამოყენებას. ეს გამოსხივების სახეები შესაძლებელია იყოს რენტგენოლოგიური გამოსხივება, ულტრაბგერით ირხევები, მაგნიტური რეზონანსის ფენომენი და ასე შემდეგ. და ესენი შესაძლებელია გამოყენებული იქნას ღვიძლის სიმსივნეების როგორც დიაგნოსტიკისათვის, ანუ ვიზუალიზაციის თვალსაზრისით დიაგნოსტიკურ ნაწილში. ისევე შესაძლებელია გამოიყენოთ ისინი სხვადასხვა მცირე ინვაზიური ჩარევების მონიტორინგისათვის, რომელთა საშუალებითაც შესაძლებელია განხორციელება ინტერვენციური რადიოლოგიური მცირე ინვაზიური როგორც დიაგნოსტიკური, ისევე სამკურნალო ჩარევების სახით. რომელი ტიპის მცირე ინვაზიური ჩარევები კეთდება თბილისის ცენტრალურ საავადმყოფოში? ტარდება ისეთი პროცედურები, როგორიც არის ბიოპსია, ორგანოსში და დესტრუქცია, გარდა ამისა ტრანსარტერიული ემბოლიზაცია. ვაკეთებთ ჩვენ აგრეთვე როგორც სანაღვლე, ისევე სხვადასხვა სითხის გროვების დრენირებას. ახლა მოკლედ შევაჩერებ ყურადღებას თითოეულ მათგანზე. ანუ ბიოპსია, ეს არის ღვიძლის სიმსივნიდან ქსოვილის ფრაგმენტის აღება, რომელიც შემდგომ ლაბორატორიაში იგზავნება გამოკვლევისათვის იმისათვის, რომ დადგინდეს სიმსივნის ტიპი და შემდგომ განისაზღვროს მკურნალობის ტაქტიკა. რაც შეეხება ორგანოსში და დესტრუქციას, ეს არის სიმსივნის, ასე ვთქვათ, მოკდინება, განადგურება ორგანოს შიგნით ამოკვეთის გარეშე, რომელიც ხორციელდება ჩვენ შემთხვევაში თერმული ფაქტორების, ანუ სითბოს გავლენით, ასე ვთქვათ პოპულარულ ენაზე ეს სიმსივნის ეგრეთ წოდებული მოწვა. რაც შეეხება ტრანსარტერიულ ქემოემბოლიზაციას, ეს სიმსივნის დესტრუქციის ერთ-ერთი სახე არის თვითონ, რომელშიც განსხვავებით თერმული ფაქტორებისა, განსხვავებით სითბოსი ამ შემთხვევაში გამოიყენება სიმსივნის მომამარაგებელი სისხლძარღვების დახშობა და მათში ქიმიოთერაპიული პრეპარატების შეყვანა. და რაც შეეხება მადრენირებელ მანიპულაციებს, ამ შემთხვევაში ძირითადად ეს გამოიყენება იმ დროს, როდესაც არის სიმსივნის მიერ სანაღვლე გზების დახშობა და თავისთავად ეს გულისხმობს ნაღვლის ნაწლავში გადასვლის აღდგენას. ეს შეიძლება განხორციელდეს როგორც სტენტით, ისევე სპეციალური დრენაჟის მილით. და ხშირ შემთხვევაში ეს სიცოცხლის გადასარჩენი პროცედურა არის ხოლმე, რომელიც ასიცოცხლო ჩვენებით ხორციელდება. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჯანმრთელობის ფორმულას გადამღებმა ჯგუფმა გადაიღო თბილისის ცენტრალურ საავადმყოფოში.
ახლა ჩვენ ნახულობთ ულტრაგერით პაციენტის ღვიძლს, სადაც აღინიშნება მოცულობის წარმონაქმნი. ეს პროცედურა ჩვენი საერთოდ მცირე ინვაზიური პროცედურების კონტროლი ხორციელდება სწორედაც ულტრაგერითი გამოკვლევით, ეგრეთ წოდებული ეხოსკოპიის საშუალებით. აი ეს არის წარმონაქმნი, რომელიც ჩვენ უნდა, რომელზეც ჩვენ უნდა გავაკეთოთ ბიოპსია და შემდგომ კანქვეშა დესტრუქცია. ხო, მოგვითებთ შედარებით ღრმად მდებარე ქსოვილების, მათ შორის ღვიძლის კაფსულის ანესთეზიას. ეხლა მოვიღებთ და აქედან პირველ ეტაპზე ვაკეთებთ ბიოპსიას ჯერჯერობით ამ წარმონაქმნისას, რაც მოგვცემს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რომელი უჯრედებისგან შედგება ეს წარმონაქმნი. აქ როგორც ხედავთ, ამოვიდა სხვადასხვა ფერის იოპტატი, რაც ნიშნავს იმას, რომ ნაწილი არის უძლის ქსოვილი, ხოლო ნაწილი არის პათოლოგიური ქსოვილი. ამ ეტაპისათვის ბიოპსია ჩვენ დავასრულეთ უკვე და ახლა უკვე უნდა გადავიდეთ წარმონაქმნის დესტრუქციაზე. ანუ ეს წარმონაქმნიდან ავიღეთ მასალა და ახლა უკვე უნდა მოუწვათ, ასე ვთქვათ, ეს წარმონაქმნი. აი ეს არის ამ შემთხვევაში აქტიური ბოლო ამისი, ამ ელექტროდის, და აი ამ ნაწილში მოხდება ქსოვილების გახურება და ამის შემდეგ რა თქმა უნდა შენორი წარმონაქმნის მოწვა. ამ შემთხვევაში უკვე ჩვენი პროცედურის შედეგად წარმონაქმნის დესტრუქციაც დასრულებულია. აქ მოხდება ახლა კოაგულაცია, ეგრეთ წოდებული სისხლენის შეჩერება კოაქსიალური ტექნიკით და პროცედურა დამთავრდება. ძალიან დიდი მადლობა თქვენ და ჩვენს გადამღებ ჯგუფს ამ სიუჟეტისთვის. ბატონო ნიკოლოზ, ჩვენ არაერთხელ აღგვინიშნავს, რომ მულტიდისციპლინური მიდგომა არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ონკოლოგიურ პაციენტებში. თქვენ კლინიკაში როგორი მიდგომაა და რამდენად ემხრობით აი ამ მიდგომას? ზოგადად თანამედროვე მედიცინა ფაქტობრივად წარმოუდგენელია მულტიდისციპლინარული მიდგომის გარეშე და ზოგადად ვფიქრობთ ჩვენც, რომ პაციენტის მართვაში ჩართული ექიმებს შორის კომუნიკაცია ძალიან დადებითად დაისახება გამოსავალზე, ანუ კურნალობის შედეგზე. შესაბამისად დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენთან ამ ფორმით მიმდინარეობს სწორედაც პაციენტის მკურნალობა, მისი მართვა და ყოველ სამკურნალო თუ სადიაგნოსტიკო მეთოდზე შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება სწორედაც მულტიდისციპლინარული გუნდის, ასე ვთქვათ, პრეროგატივას წარმოადგენს ჩვენთან. ღვიძლის სიმსივნეების შემთხვევაში ამ გუნდის შემადგენლობაში უხშირესად შედის ონკოლოგი, რა თქმა უნდა, ქირურგი, ინტერვენციული რადიოლოგი, სისხლძარღვთა ქირურგი, ჰეპატოლოგი, შინაგანი მედიცინის ექიმი და ნუ დანარჩენი ყოველი კონკრეტული შემთხვევიდან გამომდინარე შესაძლებელია გარკვეულწილად სხვა სპეციალობის ექიმებთან თანამშრომლობაც ამ კუთხით. მცირე ინვაზიური მიდგომების ჩვენებები საკმაოდ მკაცრად განისაზღვრება და ჩვენ რომ აყურებელმა რო არ წარმოიდგინოს, რომ ყველა სიმსივნეზე შეიძლება მოხდეს ჩარევა და მით უმეტეს მორევა, ესე მარტივად რო ვთქვათ, მოდით აუხსნათ ჩვენებები და უპირატესობები ღია ქირურგიასა და მცირე ინვაზიურ ქირურგიას შორის და საზღვარი სად არის ღია ქირურგიასა და მცირე ინვაზიურ ჩარევებს შორის. არსებობს გაიდლაინები, გაიდლაინი რა არის, ეს რეკომენდაციებია შესაბამისი კომპეტენტური ასოციაციების, რომელშიც არის გაწერილი და უშოთ როდის უნდა ჩატარდეს მცირე ინვაზიური კურნალობა, როდის უნდა ჩატარდეს და უშოთ იგივე ღია ქირურგიული იქნება თუ სხვა ტიპის კურნალობები. ზოგადად ჩვენი ტიპის, ანუ მცირე ინვაზიური კურნალობის უპირატესობები შესაძლებელია, ნუ საკმაოდ ბევრი უპირატესობა აქვს ამას და პირველ რიგში რაც უნდა გამოვყოთ, ეს არის ის, რომ ამ დროს ფაქტობრივად დიდი განაკვეთი არ კეთდება, სულ რაღაც დაახლოებით 9 სანტიმეტრიანი ჩანაჭდევიდან ხდება манипуლირება კანზე და არ არის, როგორც თქვით, ესე იგი დიდ ინვაზიასთან ეს დაკავშირებული. თვითონ სიტყვაც გვიჩვენებს სხვათა შორის ამ ცირე ინვაზიური, ანუ ცირე ინვაზიასთან არის დაკავშირებული და ეს თავისთავად გვაძლევს იმას, რომ რა თქმა უნდა პაციენტისთვის დისკომფორტი ნაკლებია, ასე ვთქვათ, და პლუს
რეაბილიტაცია და კლინიკაში დაყოვნება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვნად უფრო ნაკლებია, ვიდრე დაუშვათ ღია ქირურგიული ტიპის ჩარევების შემთხვევაში. ეს გარდა ამისა, ცირეინვაზიური ჩარევების დროს ფაქტობრივად ენდოტრაქეალურ ნარკოსს, ანუ როგორც ასეთი ზოგად ნარკოსს ფაქტობრივად არ ვიყენებთ. ესეც ძალიან დიდი პლიუსი შეიძლება იყოს. არის კიდევ ის მომენტი, რომ ჩვენი პროცედურები შესაძლებელია მინიმალური რისკებით გამეორებული იქნას, განსხვავებით დაუშვათ იგივე მაღალინვაზიური ჩარევებისგან. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო თემებზე ვისაუბრებ და მომავალშიც გელოდებით სხვადასხვა ტექნოლოგიური სიახლეებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მაყურებელს კი ერთი კვირით ვემშვიდობებით. ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას. ჯანმრთელობას გისურვებთ.